Am საზოგადოებრივ ტრანსპორტში დაჭერსა და ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაც წინააღმდეგო შეძენა ტარების ფაქტზე ერთ პირს ბრალი წარუდგინა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიები დადგინდა, რომ თბილისში საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობისას ბრალდებულმა შენიშვნის მიცემის გამო ავტობუსის მგზავრი ცეცხლსასროლი იარაღით ქვედა და ზედა კიდურების არეში დაჭრა. სამართალდამცველებმა ბრალდებული იმავე დღეს დააკავეს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ 21 აპრილს თბილისში საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობისას ბრალდებულმა შენიშვნის მიცემის გამო ხულიგნური ქვენაგრძნობით ავტობუსის მგზავრი ცეცხლსასროლი იარაღით ქვედა და ზედა კიდურების არეში დაჭრა, რის შედეგადაც მან ჯანმრთელობის მძიმე ხარისხის დაზიანება მიიღო. Აღნიშნული ინციდენტის დროს ბრალდებულმა ასევე საფრთხე შეუქმნა საზოგადოებრივ ტრანსპორტში მყოფ სხვა მგზავრების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას.